მოგესალმებით სარკო სამზარეულოდან. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ნიგოზიანი ბადრიჯნის რეცეპტი. ნიგოზი გავატარე, დავუმატე მარილი, ნიორი, ქინძი, ძმარი, აჯიკა, წყალი, რომელიც ჯერ ავატუღე, შემდეგ გავაციე. ავურიე მასას. ბოლოს კი დავუმატე მროწეული სოუსი, რომელიც ძალიან მოუხდა. ნიგოზიანი მასა წაუსვი ბადრიჯანს. გადავახვიე. ზემოდან მოვაყარე მოცხარი, სურვილისამებრ რასაკვირველია. სულ ეს იყო, გამოვიდა უგემრიელესი, რეცეპტს იხილავთ აღწერაში, მე კი ამით დაგემშვიდობებით. დროებით!